რაღაც კეტასებით ვთამაშობდი და ბურთზე ზედმეტია ლაპარაკი, ანუ ჩემამდე, ჩემი გუნდის ვარჯიშამდე დიდები, ჩვენზე დიდები, უფროსი ბიჭები ვარჯიშობდნენ და ისინი მიტოვებდნენ ხოლმე ბურთს რა, იმიტომ რომ სხვა ყველა ჩემ გუნდელს თავის 5 ნომერი ბურთი ქონდა, ხო? და მე ვიყავი ერთადერთი, რომელიც იმ 7 ნომრით, ანუ დიდი ბურთით ვარჯიშობდი ჩემ გუნდელებთან ერთად და მერე უკვე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც დედაჩემმა შეძლო და მიყიდა პირველი ბურთი და ასევე ბოტასი, სათამაშო ბოტასი, შაკილ ონილის ბოტასი იყო შავი, რა დამავიწყებს, თეთრი ლოგოთი უკან ქუსლისკენ. ბოტასებთან ერთად მეძინა და ბურთთან ერთად მეძინა, ისე შემიყვარდა. ძალიან ბევრი მოთამაშისგან მაქვს ეგ გაგებული. ხო, და აი მშობლისგან. და აი ეს პირველი სიყვარული და ეს ფანატიზმი კალათბურთისადმი დღემდე მომყვება რა და მერე ალბათ ვილაპარაკებთ, მაგრამ აი რა წინაღობას დაასახელე, რა წინაღობას აღარ შევჩეხები ვარ ჩემი კარიერის განმავლობაში და მადლობა ღმერთს, რომ არც ერთ ამ წინაღობას ვერ გაუჩერები ვარ რა.